შინაგან საქმეთა სამინისტრომ გეგი ქელბაქიანის საქმეზე მტკიცებულებათა ნაწილი გამოაქვეყნა. სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსის განცხადებით გამოძიების მიერ მოპოვებული მტკიცებულებები ირკვევა, რომ 2009-2012 წლებში კომპანია NCC სამშენებლო სამუშაოებს თბილისის მთავრობის დაკვეთით ექსკლუზიურად ასრულებდა. ამ წლებში დაკვეთის საერთო ღირებულება 200 მილიონ ლარამდე შეადგინა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, დედაქალაქის საბიუჯეტო სახსრებიდან გაცემული თანხების განკარგვას კომპანია NCC სხვადასხვა კორუფციული სქემებით ასრულებდა. ერთ-ერთი ასეთი სქემა გამოძიების მიერ გამოვლენილია გიორგი ქელბაქიანის პირადი კომპიუტერის დათვალიერების შედეგად აღმოჩნდა, რომ NCC-ს ფინანსური დირექტორი არჩილ ჩოგოვაძე გიორგი ქელბაქიანს ელექტრონული საშუალებით უგზავნიდა ცხრილებსა და ჩანს, რა თანხებს უგზავნიდნენ 2009-2013 წლებში სამშენებლო სამუშაოებისთვის ფიზიკურ პირ გორჩად დასაძეს. ლეპტოპის ინფორმაციასა და საბანკო ანგარიშებს შორის აღმოჩნდა რადიკალური განსხვავებები. შპს NCC-ს მიერ გორჩად დასაძისთვის და მისივე კონტროლ ქვეშ მყოფ შპს გვირაბგამყვანისთვის ჩარიცხულია 6,589,000 ლარი, საიდანაც ქელბაქიანმა და ჩოგოვაძემ ეგრეთ წოდებული ათკატის სახით 2,595,000 ლარი უკან დაიბრუნეს, განცხადა შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა ნინო გიორგობიანმა. შპს NCC-ს მიერ 2009-2012 წლებში გოჩა დასაძისათვის და მისივე კონტროლის ქვეშ მყოფ შპს გვირაბგამყვანისათვის კონტრაქტის გარეშე სულ ჩარიცხულია 6,589,000 ლარი. საიდანაც შპს NCC-ს დირექტორმა გიორგი ქელბაქიანმა და ფინანსურმა დირექტორმა არჩილ ჩოგოვაძემ ეგრეთ წოდებული ატკატის სახით უკან დაიბრუნეს 2,595,000 ლარი. ამასთანავე გოჩა დასაძემ გამოძიებას მიაწოდა მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომლის თანახმად 2010 წელს მას გიორგი ქელბაქიანმა სოფელ წავკიში შეუკვეთა სამი სააგარაკე სახლის მშენებლობა, რომელთა შორის ერთი სახლი შენდებოდა მისთვის უცნობი პირისათვის. გოჩა დასაძემ საგამოძიებო ექსპერიმენტის დროს დეტალურად მიუთითა სახლების ადგილმდებარეობა და იმ აგარაკის, რომელიც გიორგი ქელბაქიანის მიერ შენდება უცნობი პირისთვის. ნიშანდობლივია, რომ ამგარაკების მშენებლობა მიმდინარეობდა კომპანია NCC-ს კუთვნილი თანხებით, რომელიც 100%-ით საბიუჯეტოა, ვინაიდან, როგორც უკვე აღნიშნე, კომპანია მხოლოდ სახელმწიფო დაკვეთებზე მუშაობდა. აღსანიშნავია, რომ კომპანია NCC-ს ჰყავს ორი დამფუძნებელი, გიორგი ქელბაქიანი და გიორგი გოგიბერიძე, ხოლო კომპანიის სახსრებით შენდებოდა სამი აგარაკი. აქედან გამომდინარე, გამოძიება დაადგენს, ხომ არ ჰყავდა კომპანიას ფარული ბენეფიციალი სახელმწიფო მოხელის სახით, რომელსაც ეკუთვნოდა მესამე გასაიდუმლოებული აგარაკი. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, კომპანია წლების მანძილზე არიხდიდა გადასახადებს და დეკლარაციებს აბარებდა ნულოვანი მოგებით. ქელბაქიანმა მომიყვანა დამაწყებია სახლების სამი სახლის მშენებლობა. ეს არის გეგის სახლი. ქელბაქიანის გიორგის. ეს არის გოგიბერიძის სახლი. ეს არის ის მესამე სახლი, რომელიც გასაიდუმლებული იყო, მე არ ვიცი ვისია. შემიკვეთა ხელბაქიანმა გეგიმ და ავაშენე